დავით ჯიქია. ერთად ვიზრუნოთ რუსთავზე. რუსთაველმა თავისუფალი სტილით მოჭიდავეებმა საქართველოს მასშტაბით გამართულ სამ ტურნირზე იასპარეზეს. სპორტსმენებმა საერთო ჯამში 22 საპრიზო ადგილი დაიკავეს, აქედან 7 ოქროს მედალია. აღსანიშნავია ბექა ბეკოშვილის ასპარეზობა, რომელმაც ზედიზედ 6 ტურნირზე ჩემპიონობა მოიპოვა. მან 35 კილოგრამ წონით კატეგორიაში ყველა გამართული შეხვედრა გამარჯვებით დაასრულა. ჩემო მოსალდებმა ძალიან კარგად იჭიდავეს. ჩემპიონები გაგვიხდნენ, ძალიან 7 ჩემპიონი გაგვიხდა და მე ამათგან გამოყობდი ბეკოშვილ ბექას, რომელმაც 6 ტურნირზე ზედიზედ გამარჯვა. ყველა სუფთებით, აბსოლუტურად ყველა მოიგო სუფთებით. ტურნირზე გავიმარჯვე და დავიკავე პირველი საპრიზო ადგილი. ამ შედეგით მაყოფილი ვარ და შევესები, რომ მომავალ ტურნირზეც ასე ვიასპარეზო.